ტრენდული სამოსი, დახვეწილი აქსესუარები, ლამაზი ვარცხნილობა და ბოლოს რა დაგვრჩა? რა თქმა უნდა მაკიაჟი. დღეს ალექს სტუდიოს სტუმრები ვართ. ის მიხედვით უნდა ამრჩეთ, როგორც მითხარით, ზაფხულის გოგონა ვარ. კი, მოგესალმებით, თქვენი ყოფებით ალექს სტუდიოში და ჩვენ ლამას მოდელს, ჩვენ ლამას გოგოს, ჩვენ ავრჩიეთ არა, ანუ იმყოფება როგორც ზაფხულის გოგო, კი. ძალიან ლამაზი თვალები, ძალიან თბილი თვალის ფერი და ბლონდი, რა თქმა უნდა, თმის ფერი. ეს შეეფერება მარტო ზაფხულს. სიახლე არის მეიქაპის ინდუსტრიაში 3D მაკიაჟი, რომელიც ძალიან ლამაზად გამოდის სახეზე და ცვლის სახის ფორმებს. იმიტომ რომ კეთდება კორექცია და ცოტა პატარა შეიტანს ცვლილებებს და სახე გახდება უფრო დახვეწილი. შეიძლება ვთქვათ, რომ პირველი ეტაპი დასრულდა. ალბათ იმაყურებელმა, რომელმაც არ იცის ჯერ მაკიაჟის კეთება, ცოტა შეშინდება კიდევ ასე რომ დამინახავს, თუმცა ეს რა თქმა უნდა საბოლოო ვარიანტი არ არის. ანუ მე ვიტყვი ისე, რომ ჩვენ გავაკეთეთ ახლა თლიანი საფორექცია, ჩვენ სახე როგორც არის, ანუ ცოტა მოგძლო არის, ანუ არის ესე ვთქვათ ბრილიანტის ფორმის, ანუ შუბლი გვაქვს დიდი, სკულები ჩვენ უნდა გამოვიკვეთოთ და პატარა ნიყაბი, ხო? და ამ შესახები ცხვირი გვაქვს კარგი, კი, თითქმის კურნოსაც ცხვირია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ცოტა დავავიწროვეთ ცხვირი და შევიტანეთ პატარა ანუ შტრიხი, ანუ ეს პროსტა ვიზუალურად ანუ ცოტა აიწევს ვიპკას ცხვირის და ანუ გამოაჩენს კურნოსაც ცხვირს. ეხლა კეთდება თითქმის უკვე გაკეთებულია აპლიკაცია. ახლა ჩვენ გავაკეთებ რასტუშოპას. რასტუშოპა კეთდება, არის ეგეთი სიახლე, არის ეგეთი ფუნჯები, ანუ კოუზი ფუნჯი, არსებობს ეგეთი კოუზი ფუნჯი, რომლებიცაც ჩვენ დაგვეხმარება ამ რასტუშოპას. ეს არის ეგეთი რაღაცა, რომელიც თლიანად, ერთნაირად, თანაბრად ძალიან გამოკვეთავს ანუ სახის ფორმებს. რა ეტაპზე ვართ ახლა? ანუ ჩვენ უკვე გავაკეთეთ რასტუშოვკა, გავაკეთეთ სახის ფორმები, გამოიყვანეთ, თქვენ ხედავთ როგორც სახე შეიცვალა, ანუ სკულები გახდა უფრო დახვეწილი, ცხვირი აეწია, ჩვენ ვითხოვთ ჩვენ მოდელს ცოტა სახე დაეჭიროს, ესე რომ გამოჩდეს, პროფილშიც არის ცოტა სხვანაირი ცხვირი და სახის ნიყაფი არის ცოტა აწეული და ცოტა განიერი, რასაც მოითხოვდა ჩვენი სახის კორექცია. ამ შემთხვევაში სახე ჩანს უკვე ძალიან ბუნებრივი, ძალიან დასვენებული და ძალიან ჯამთელი სახის თვითონ სახის ფერი, როგორც ჩანს ჩვენ მოდელზე. და ამავდროულად ბუნებრივიც შეიძლება თქვა. რა თქმა უნდა და გაკეთეთ ანუ კორექცია, გაკეთეთ ბუნებრივობა, გაკეთეთ ცოტა სინაზე შევიტანით და რა თქმა უნდა ჯამთელი სახის ფერი. მივედით უკვე თვალებამდე და შემდეგი ეტაპი არის თვალის, ესე ვთქვათ, კორექცია. კი, თვალის გამოყვანა უკვე. ჩვენ შევიტანეთ ვარდისფერი პიგმენტი, რადგან ჩვენ გვაქვს თვილი თვალები, რაღაც თვით, ცისფერი თვალებით და მოგიხდება ნებისმიერ, ანუ
ჩათმულობაზე თუ დაჟე იქნება, მაგრამ მე ავირჩიე მაგალითად პალიტკიდან ეს არის მოვარდ ფერები, მოვარდ პიგმენტები და არ ყავის ფერი. ოღონდ ამ შემთხვევაში შენ უნდა გავანათო თვალი მთლიანად, ანუ ღია ფერის ცილებით, პიგმენტით და მერე შევიტანო ცოტა სიმუქე. თვალები დავასრულეთ, მე ძალიან მომწონს. ძალიან კაია, მიხარია და ანუ ჩვენ გავაკეთეთ, ანუ თვალზე გავაკეთეთ ბაბეტა, ქვია მაკიაჟ, ანუ ეს შეიძლება ბანანიც ითქმება, ანუ ჩვენ ენაზე ხატურების და ვიზაჟისტების მეკაპ არტისტის ენაზე, ანუ ეს ითქმება ბაბეტა. ჩვენ თხოვოთ ჩვენ მოდელს, ანუ დახუჭოს თვალი, ჩვენ ხედავთ როგორი არის, ანუ თითოეულ ჩრდილის დასმა. ანუ არის ძალიან ლამაზი და ამ შემთხვევაში ძალიან გამოკვეთილი გამოდის თვალი, დაჟე როცა არის დახუჭული. ანუ ცოტა გაღებული, ანუ გავაღოთ თვალი, ამოდის ძალიან თვალი მოდის აქეთკენ. და ამ შემთხვევაში კიდე ჩვენ ახლა გავაკეთებ წარვის კორექციას, შევიტან ცოტა. ახლა ძალიან აქტუალურია წარვის ცოტა დამუქება. ამ შემთხვევაში მოუხდება ძალიან ამდოდ რაღაც თმები არის ქერა, ცოტა ოღონ ერთი პიგმენტით მუქი იქნება თვალის თმის ფერის. და რა შეიძლება ტუჩს, რა ფერის ტუჩსაც შემომთავაზებთ ამაკეაჩსა? ისე მე ფიქრობ, რომ ტუჩზე ჩვენ არ გავაკეთებთ ძალიან დიდი აქცენტი, იმიტომ რომ რაღაც თვალები არის ძალიან აქტუალური და თვალებზე არის ძალიან დიდი აქცენტი გაკეთებული. ტუჩზე იქნება ძალიან ისეთი საცხი, შეიძლება მე ვთვლი რომ მაწირუში, ანუ მატოვი ეფექტი ექნება. ჩვენ ხედავთ ძალიან ლამაზ მაკიაჟს, ჩემი აზრით, თქვენ როგორც ქალბატონები და დაჟე მამაკაცები. ანუ ჩვენ ინინოცა გახდა ძალიან დახვეწილი, ისეთ ძალიან ლამაზი გოგოა, ძალიან ჰაეროვანი სილამაზე აქვს და ძალიან ბუნებრივი. ოღონდ ჩვენ შევიტანი თვალებზე ძალიან დიდი აქცენტი, რასაც ძალიან მოუხდა. მე მგონი ტუჩის საცხით ძალიან კარგად დაიხვეწა თავისი ის ძალიან ლამაზი ღიმილი. და ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ იმას, რომ წარბის ფერით ძალიან მოუხდათ მეფთან ერთად. ან არანაირი არ არის ესეთი ძალიან გრადი, ისეთი რაღაც რისკი პირი ხოდი, იმიტომ რომ ძალიან თვალებზე არის ძალიან დიდი და თვალის ფერი მომეწონა მე ნამდვილად, როგორ ჩაჭდა ამ ჩვენ ბაბედა მაკიაჟზე. ეს ქვია ბაბედა მაკიაჟ, მეკაპ არტის ბაბედა. მე მაკიაჟი დასრულდა, შედეგი თუ არ კმაყოფილზე არ ვიცი კიდე რა შეიძლება ვთქვა. პირველად მაქვს მსგავსი სტილის მაკიაჟი და გონი მიხდება. ზუსტად ამაში არის ჩემი ფიშკა, ჩემო კარგო. რა ინდივიდუალურად შეგძლიათ აურჩიოთ მოდელს მაკიაჟი? იცი რა, მე არ მინდა არავის შეერწყობა მიმაყენო ქალბატონებს ვიზაჟისტებს, უბრალოდ რაღაცნაირი მამაკაცს მე მგონი სხვანაირი ხედვა აქვს. სხვა თვალი აქვს ხო? სხვანაირად აი ვუყურებთ ქალბატონს, გოგონას, იმიტომ ესე ვუყურებთ, რომ ეს ლამაზი სახე კარგად დააფასოს მამაკაცმა. იმიტომაც ვაქვს ჩვენებური რაღაც ხედვა. და ამას გარდა არსებობს Alex Studio, სადაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მოვიდეს და შეასწავლო მაკიაჟი. რა თქმა უნდა, ჩვენთან არის კიდე შესწავლილი კურსები, ანუ ეს არის ბაზა საკურსო ორი მოდული, ჩვენთან შეესწავლება არა მარტო მაკიაჟი, ეს არის სტუდიური მაკიაჟი, არის პოდიუმი, არის ავანგარდი და არის კიდე სხვადასხვა მაკიაჟები. რა თქმა უნდა, როგორც დღესდღეობით მაგალითად მე გავაკეთე, რასაც ქვია ამაკიაჟ ბაბეტა, თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი იხილოთ YouTube-ზე. მე ვიტყვი, რომ ჩემი ყველა მოსწავლე, ყოველ ჩემი მოწაფე, ანუ ღირსეულად დაამთავრებს, ღირსეულად მიიღებს სერტიფიკატს Alex Studio-სგან, სანამ არ გაევლის თლიანად ორი მოდულს, სანამ მე არ დავინახავ მაგათ ხედავ, რა თქმა უნდა, მე უკვე ყველაფერი მოდის პრაქტიკაში, მაგრამ აქედან ჩემთან მართლა პროფესიონალები გამოდიან. ან ისეთი ნიჭიერი მოსწავლეა, ანჟელა ქვია, მაგი გააკეთა ჩვენ
ლამაზ გოგოზე, ანუ მაკიაჟი, მაგას ქვია რაღაც ძალიან ლაითი რას პუშოვკა და ფრანგული სტილის მაკიაჟი. ეხლა ძალიან აქტუალური არის ბადრიჯანისფერი, ანუ რაღაც უფრო ისეთი რაღაც ქლეავისფერი, ანუ დუჩის საცხი და ამ შემთხვევაში ძალიან მოხდა, იმიტომ რომ ცური გა ძალიან ლამაზი, დუჩები ძალიან აქტუალურია და თვალები რა თქმა უნდა ძალიან ლამაზად დაიხატა. Და ჩვენ შევიტანეთ ცოტა, ანუ რა თქმა უნდა წამწამი. Უფრო დახვეწილება შეიტანა, ანუ თვალის უბრალოდ ზერაში. ჩემი მეორე მოსწავლე კრისტი, ანუ აკეთებს თოჟე სილუეტი ქვია მაგას, ჩვენ ხედავთ, ანუ რაღაც ეს არის უფრო რაღაც შემოდგომის სტილი და აკეთებს უფრო მოოქროსფერ ფერებში. თოჟე ძალიან ნიჭიერი გოგოა ნამდვილად, ძალიან კარგად გამოდის, აქვს ძალიან კაი ხედვა ფერებში, ამას მე ვაღიარებ. ესე იგი ჩვენ დავამთავროთ მესამე მაკიაჟი, მესამე სტილი, მესამე უკვე ისეთი ხედვა სტუდიო ალექსისგან. ჩვენთან არის ძალიან ისეთი არაბული სტილის, ესე ვიტყვი, სამხრე ევროპის ტიპაჟია, ძალიან ლამაზი პროფილი. მაგრამ თვალებზე მივეცით აქცენტი, ჩვენ ხოლმე მოდელს ანუ გაახილოს თვალები, ხედავთ რომ ძალიან ლამაზი წამწამებია და ვიტყვი რომ ყველა ქალბატონ, ყველა მამბიბოსაც მეზოლოგები, ანუ პატიჟები, ესე ვთქვი, სტუდიო ალექსში. თუ გინდა თქვენ იყო დახვეწილები, ლამაზები და აერჩიოთ ახალი სტილი და აერჩიოთ ახალი იმიჯი, მაშინ მოგართვეთ სტუდიო ალექსს და პირადად ალექსანდრეს. და რაც მთავარი არ დაგავიწყდეთ, ყოველ სამშაბათსა და პარასკევს აღამოს ცხრის ნახევარზე Music Box-ის ეთერში გადაცემა Fashion Time ნინოცა როსტიაშვილთან ერთად. Thank you.